სასწავი, კაროჩე. თამაშობთ, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჰა-ჰა-ჰა, Clash Royale. ორი ვარსკვლავი აქ არაფერი დავარდება, რა თქმა უნდა. ვა, 525 ორი ვარსკვლავიდან. უკვე კაია, აქ რაღაც ამბები იჯითება. მოდი გადმოვიდეთ უფასო რამე. ოპა, უფასო 10 ჯემი მომწონს და როგორც წინა ვიდეოში აღვნიშნე, ვაგროვებ 250-იანისთვის. და მოიცა ვნახო, დღეს ნეტა გავხსნი? დღეს არა, დღეს არა. თუ კი, ერთ წამ აქ გადავიდე. დღეს შეიძლება ავიღოთ, არ ვიცი. მაგრამ ყველა შემთხვევაში ვიდეოში მოვახვედრებ აღებას რა. ახლა ეს უნდა ვითამაშო. არ ვთამაშობ, კაი. აი, ვერ თამაშობ, ვერ თამაშობ. მაშინ ეს იყოს. არა, არც ეს არ მინდა. მაშინ ეს იყოს. რა მინი გეიმი აზე არ ვარ, მაგრამ აშკარად რაღაცას მიმატებს. ჩემი გუნდი თუ არა, ეგ გამიტყდა. იმიტომ რომ ხო, ის უფრო ასწორებს რა, ყველა რო ყავს და ყველათი რომელიც გინდა იმას დააყენებ. და მე მიხედავ რა. როგორ მგონი მოგოდილი ტიპს ვეჩხუბები. ვეჩხუბები? ვეჩხუბები რა, რაზბორკა ჩემი. ეს მშვილდისრიანი თუ არ მოკალი, შორიდან გაგინადგურებს, ანუ ხო რა, შორიდან გაგინადგურებს მთელ იმას. მთელ სტროიდს. სტროიდი ეს იმენა ის გავჩიითე Mobile Legends. ახლა უნდა დავსვა ეს, ანუ ისეთი უნდა დავსვა, რომელსაც არ ანუ ხო რა, წავა თავისთვის, მაგრამ ამათმა გააჩერეს მაინც. ახლა მინი პეკა გვჭირდება. თორე, კაი, ეს განადგურებულია უკვე. კი, კი. ამა გობლინები ჩამიშვეს. ესენი მაგარ დემეიჯს არა, მაგრამ აკეთებენ რა რაღაც. დემეჯ დატრიალ, აი ეს. კაროჩე, აქ უნდა იცოდე ვინ ვიზე უნდა გაუშვა რა. ვინ ვის კლავს უნდა იცოდე. თორე ისე არ გამოვა არაფერი. მიდი. ახლა შემდეგ კუნძულზე იმედია მალე გადავალ. შემდეგი კუნძული არის რაღაცა, ანუ ხის, ხო რა, ყველაფერი ხისგანაა. რაღაც ხის სამყარო. არა, ეგრე არა, მაგრამ ხის სამყარო, მე ვეძახი ხის სამყაროს, იმიტომ რომ ხო, ყველაფერი ხეშია. ახლა დავდგათ პეკა. ეს ხები, არ ვიცი, ჯერ არ ვიცი, მაგრამ დიდი ალბათობით მოგებული მაქვს. ვნახოთ ერთგან. 2x, უფრო სწრაფად ვდებთ ახლა. აუ. ეს აი ეს რა ის იმენ თავისი ცხენი ყავს, უძლიერესი ცხენი. მოვიგეთ? მიდი, მიდი. მიდი. არა! აუ, ახლა ამან დაანგრიეს რა. გთხოვ, აი ეგრე. If if მოვიგეთ თუ არა? კაი იყო, კაი იყო. გამოვიდეთ. ახლა მაინტერესებს, აქ რო ვიგებ. ხო, აქ რო ვიგებ, აქ არ ემატება? აუ, აქ არ ემატება, აქ რო ვიგებ, ანუ ეგ წეხავს, მაგრამ ეგ რა შემჭირდება, აქ უნდა გავხსნა. ხო, ეგ რა შემჭირდება? ამით გავხსნი, ახლა შემიძლია ის გავხსნა უბრალოდ, მაგრამ რა თმინდა, არაფერი დიდი ყუთი არა, აი რა, რამე ისეთი რო გედება, მაგ მომენტში გამოიყენებ, უცებ წკაპ და გახსნი რა. სერიოზულესად. ახლა კიდე რომ მოვიგოთ. კაროჩე, შეიძლება ამ ვიდეოში გავხსნათ 250-იანი. ნახოთ, ნახოთ. კიდე ერთი ესე ვითამაშოთ. რახან მოვიგე, რაღაც დავეძებ რა. აუ, ეს რაღაც ძალიან სერიოზული ტიპი გაიჩიტა. მაგრამ ჩვენ მაინც, რა თქმა უნდა, გავანადგურეთ. და ახლა რამდენიმე წუთის შემდეგ. ვაიმე, გვეშველეთო. აუ, ყველაფერი დამაყარა რა იყო, რამ გაგამყარა. რა კარგად გეუბნით, აუ, ყველაფერი დამაყარა, რა იყო რამ გაგამწარა. იო. <laughs> უსერიოზულესი ის გავჩიტე იმენა ახალი სიმღერა. ამ სიმღერას ჩემ YouTube-ზე დავდებ უეჭ. ნუ ღადაობ კაცო. არა ისე შეიძლება რატომაც არა. რა იყო რამ გაგემწერეს იმან? ეს შეიახტნენ ერთი, რას დააკლე? აუ ჩემი რა შეიახტნენ? კიდე შეიახტით კაცო, ეგრე ძალიან თუ გინდათ შეხტომა, მე პრობლემები კი არ მაქვს ჩემი. აუ აქ სნოუბოლი ისროლა. პეკა, მიდი მიხედეთ. ეს ხელი მოსაგებია. რა, ჩემ მაყურებლებს ვაჩვენო, როგორ გავხსნი 250-იან ყუთს. უძლიერეს ყუთს. ვერიფიკაცია მაქვს გასავლელი და ამის გამო მე რაც მინდა იმ სურათს არ ადებს და ხო რა, რაღაცა დებილობა სურათები ედება ჩემ ვიდეოებს. ფხობს რაღაცა ნომერს ჩაწერილ რა, ანუ ჩემ ნომერს კი ვწერ, მაგრამ არ შვება. მოკლედ მომავალში ვცდი, მომავალში რა, რამდენიმე დღეში კიდევ ვცდი და გავავლი ვერიფიკაციას და ხო რა, უფრო კაი ვიდეოები იქნება. უფრო გაგისწორდებათ. მაგრამ ძალიან ცოტა ნახვები აქვს, მაგრამ რას ვიზამთ ახლა, არა უშავს, მერე რა. მერე რა. ყველაფერი მაგრად იქნება. მაინც. მაგისთვის კი არ ვიღებ, მე ვიღებ ჩემ პონჩი რა, რომ გავერთო და გავისწორო ჩემი. მაგარია მკიდია ახლა ნახავს და ვინ არ ნახავს. მაგრამ რაც უფრო მეტი ნახვა იქნება, მით უფრო გამიხარდება, რა თქმა უნდა, უფრო სტიმულს მომცემს, რომ გადავიღო ვიდეოები და ასე შემდეგ, ხო რა, მკიდია რა. ანუ როცა მოწონთ, როცა ჩემი ვიდეოები თუ მოეწონება ხალხს, ანუ მე ძალიან გამისწორდება ეგ. მიდი, მიდი. ეს ხელი უნდა მოვიგო, წასაგები არ არის. აა, ვიგებ? აუ, ჩემი ეს. მიდი რა. აი ეგრე მოვიგე. მე რა ნადირი ვარ, ნადირი, მაღიარეთ. მაღიარეთ, ძმებო. ვიღაცა კეი, სადაა კეინაიდ ქლა ის მოსაგები. ენა ძლივს ვქვი. ნა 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 ნა, ესე წავიდე აქ, მომიმატა ესენი. აბა აქ ავხსნათ. არა, ორიანი. აქაც არაფერი, არაფერი ისეთი რა. ახლა გავგიჟდე. 10 მას მაძლევს, ანუ თან რომ მოვიგებ, ანუ თუ მოვიგე რა, ხუთს რომ მომცემს, მერე 100. ამ ვიდეოში მგონი იხსნება უძლიერესი ყუთი. ოპა. მოემზადე პატარა. მოიცა რა შეიძლება დააგდო? სამი სტრაიკერს რაღაცა რავი, რას დააგდებს ახლა, არ ვიცი, მაგრამ მთავარია გავხსნათ. მთავარია ბავშვი იყოს ჯამთელი. კაი უნდა ვაკეთოთ ყველამ ყველაფერი თუ არა ცუდი თუ ვაკეთეთ, რა გამოვა. ახლა ეს ახალი ის გავაჩერე. კაროჩე ეს რაღაცა დავმუღამე რა. ამ ორს ერთად რო გავუშვებ, რაღაც სერიოზული პონტია. ეგრე მოვიგე ორივე, ის წინაც და წინის წინაც. განადგურა, ნახე რა. გეუბნები. ეს დექი უკვე დამუღამებული მაქვს მგონი. მაგრამ რავი, რა გააჩნია, შეიძლება ახლა წავაგო ჩვეულებრივად, ან არ იქნება გასაკვირი რომ წავაგო. რა არის იმაში გასაკვირი რომ წააგებ? არაფერი. ხან მოიგებ, ხან წააგებთ. წაგება და მოგება ძმები არიან, ხო გაიგიათ რა, მაგრამ ძმები მთლად არა, უნდა მოიგო, ხო რა. მოგება უფრო კაია, ამიტომაც უნდა ეცადო რომ მოიგო. იქამდე, ხო რა, უნდა იშრომო და მოიგო. ამას კი ვიძახი. მაგრამ უფრო მეტიც უნდა. ხო რა, ვივარჯიშო. სიმონ. მაგრამ აჯიმანია, ყველაფერს სახის ვაკეთებ ისეთ რაღაცა. ახლა რაზე ვბაზრობ, რო გითხრათ რა? მე ვარ ძიუდოისტი და მაგაზე ვბაზრობ. ნა ნა ნა, ვინც არ იცოდით, ახლა გაიგებთ. ვაი, მე რა ხდება ახლა არ გავგიჟდე. ვაიმე. ვაიმე, არ გამა. აბა რა. ვიხსნისო, ჩემსო, ვინო? ვიხსნისო, ჩემსო, ვინო? ვიხსნისო, ჩემსო? წავიდა, აიღე. წავიდა, გამოდი და გავხსნათ უძლიერესი ჩესტი. ოპა. მიდი. არა, არაფერი იქნა. ვაიმე. აუ! რაში დავხარჯე ამდენი ჯემები? მაგას არ ჯობდა დამეგროვებინა და მეყიდა ეს, სად არის? ეს. რა მაგრა გამიკვდა სიმონ. მაგრამ არა უშავს. ცუდ ფონზე არ დავასრულოთ ვიდეო. არა კაცო, რა ცუდ ფონზე. მგონი კაი ვიდეო იყო და აბა ხედა. აბა ხედა. აბა არა, ეძამ. უსერიოზულესი დამშვიდობება უნდა გავაკეთო. ეს Crash Royale ერთამ. უსე ეს ინფო. კი არა. აბა ხედა, აბა ხო, ჩაო კაკაო. იოუ.